გამარჯობა, მოდი გავიგოთ სად ადიან თბილისში ქულ გოგოები. მე კი მანამდე ჩემ ქულ რესპონდენტებს ვიპოვე. Good people. სად სვამ ყველაზე გემრიელ მანჩეს? ალბათ მაიტენში, ბოლო დროის ყველაზე საყვარელი ადგილია ჩემთვის. როგორ ყავას სვამ? ამერიკანო, მაგრამ ისეთ ამინდებში ცივი ყავა ნაყინი და ბეისით არის ჩემი ტოპ ყავა. ჩემი go-to coffee order არის Marilyn 50s latte, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს. ცივ ამერიკანოს და ბოლო დროს ესპრესო ტონიკით. სად იკეთებ ჩხილებს? აურანელში ყოველთვის, მოსში. რა აქტივობით ხარ დაკავებული? უმეტესად ვარჯიშში. სად ვარჯიშობ? ოქტომბერში. უმეტესად ჩოგბურთს ვთამაშობ სამედიცინო სკორტებზე. ძალიან მიყვარს ხატვა. საჭამ ყველაზე გემრიელად? ალბათ Big Sam-ში, მაგათ კლასიკურ ბურგერს. ჩიკოში. ონორეში. ყველაზე კარგი ადგილი დეითისთვის? ვიტყოდი კასა ფიორი. გემრიელი ვახშამი, ან სახლში გაკეთებული, ან სადმე ძალიან ლამაზ ადგილას, რესტორანში. და საბოლოოდ movie night-ით დასრულება ამ ლამაზი დღის.